მაშ ასე, ყველაზე უპრეცედენტო შემთხვევა მსოფლიო X-ფაქტორის ისტორიაში. პირველად ჩვენთან, ქართული X-ფაქტორის ექსკლუზიური უფლებით, დღეს X-ფაქტორს დაემატება ახალი მენტორი. ის შექმნის ახალ კატეგორიას და ამ ადამიანს არ სჩვევია წაგება, ის კონკურენტია ნებისმიერი თქვენგანისათვის. მაშ ასე, მუსიკალური შოუ Voice-ის სამგზის გამარჯვებული, დაუვიწყარი სახის შემქმნელი და სახე, პროდიუსერი და მუსიკოსი დავით ქორჭხიძე! რას ნიშნავს ეს? დავით, მოდი ჩვენთან, ძალიან მიხარია აქ ჩამოხდა, ძალიან მიხარია. და გითხარი, რა მიზნით მოხვედი ჩვენთან? მიზნით, ეხავე გეტყვით. არ დაგიმალავთ, გამოგიტყდებით, რომ მთელი ჩემი ყურადღებით ვაკვირდებოდი ამ ძალიან მაგარ ტელეპროექტს და შოუს. და განსაკუთრებით ვაკვირდებოდი მენტორების გადაწყვეტილებებს, რომელთაგანაც ზოგიერთმა გამოუცა კიდეც. კიდე ეს ხარ. What the hell? მათი გადაწყვეტილებით ეს შოუ დატოვეს ძალიან მაღალი დონის შემსრულებლებმა, რომელთაც გამარჯვების პოტენციაც ჰქონდათ და აქვთ დღემდე და ექნებათ მომავალშიც და X-ფაქტორი. ისინი აუცილებლად დაბრუნდებიან ჩემთან ერთად. მე ჩემი ძვირფასი მეგობრების, მენტორების მიერ დაწუნებული რამოდენიმე კონკურსანტისგან შევქმნი ჯგუფებს, ორ ჯგუფს და მოვდივარ. მე ხო იცი აქ ესეთ ადგილებში რისთვის მოვდივარ ხოლმე. ვიცი. მე მოვდივარ. გამარჯვებით, შენ არ ჩვევია წაგება, მე უკვე წარმომიდგენია რა მოხდება X-ფაქტორში და ზოგადად ლაივებზე რა მოხდება. ის შექმნის ახალ კატეგორიას, ჯგუფების კატეგორიას და ახლა უკვე ძალიან მალე გავიგებთ, უნდა დაველოდოთ იმას თუ ვინ მოხდებიან შენ გუნდებში, დათო. ამას მალე გაიგებთ. ვინ იქნება? არ ვიცით, არა. რას მეუბნები? ეხლა თქვით ვინ იქნება? ილათა! ერთი წამით, სტოპ, თქვით ვინ იქნება? დათომ მისი გუნდის მომავალი წევრები რუსთავი 2 შენობაში დაიბარა. ნახოთ, ვის დააბრუნებს პროექტში ახალი მენტორი. რამდენიმე წამში თქვენს თვალწინ ახალი კატეგორია შეიქმნება. თიკა, გაოცებული ხარ ალბათ, ხო? კი. ვუყურებდი ამ შოუს და ვიყურებდი პირადად შენ. უნდა ჩამოვაყალიბო ჯგუფები, სადაც მე მჭირდება ინდივიდები. და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთად დავამტკიცებთ იმას, რომ შენ ამ შოუში უნდა ყოფილიყავი. გილოცავ, შენ ჩემი გუნდის წევრი ხარ, ხოლო დაიკავო შენი 15 ადგილი. დათი, როგორ ახარ? კარგად, თქვენ? მე ძალიან მაგრად. მე რო შენ ხედავ, ეხლა ძალიან მაგრად ვარ. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ ხარ ის ადამიანი, ვისთან ერთადაც მე წარმატებას მივაღწევ. გილოცავ ამას. მადლობა. ვიმუშაოთ ერთად და ჩვენ წარმატებას მივაღწევთ. გთხოვთ. შენ დატოვე ეს პროექტი. მაგრამ შენ X-ფაქტორით შეგიძლია გახდე. ამას გავაკეთებთ უკვე ჩვენ ერთად. გილოცავ. როგორ ახარ გიო? თქვენ როგორ ხართ? მე მოვედი მეხუთე მენტორად და ვქმნი ჯგუფებს. მე ამას ვაკეთებ იმისთვის, რომ გავიმარჯვო. ამისთვის მე შენ მჭირდები ძალიან მაგრად. გილოცავ, ხო? შენი ადგილი დაიკავე. მოგესალმებით. მე თქვენთვის მხოლოდ კარგი ამბავი მაქვს. თქვენ ბრუნდებით ამ პროექტში. გილოცავ. აი ჩემი ორი ჯგუფი. გილოცავთ, მაყურებელი გელოდებათ თქვენ. აბა ჩემი გუნდები ჩემთან. ყველას გილოცავთ, ჩემ თავსაც. გამარჯვებისთვის ვართ აქ მოსულები.